მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ტარო საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როცა გძნობ, რომ ფსკერზე ხარ, როგორ უნდა ამოხვიდე? რას გირჩევთ ტარო? საინტერესოა, ხო? აბა ვნახოთ. რას გირჩევთ ტარო, როცა გძნობთ, რომ რაღაცა ისეთ სიტუაციაში ხართ, როცა ვერ გაგიგიათ, როგორ მოიქცეთ. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. როცა გრძნობ, რომ ფსკერზე ხარ, როგორ უნდა ამოხვიდე? რას გირჩევთ ტარო? რომელი გავშალთ? ოშო ზენტარო თუ რაიდერი? ოშო ზენტაროს გავშლი. ესე იგი, როცა გრძნობ, რომ ფსკერზე ხარ, როგორ უნდა ამოხვიდე? რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ. როგორ ხედავთ ტარო? როგორ ხედავთ ეხლა? რა გიჭირთ? აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ. ამოვიდა მორალურობა, თქვენი მდგომარეობა. რაღაცას განიცდით, რაღაც ჩიხში ხართ, არ იცით როგორ მოიქცეთ. იცით რა არის? არ გაძლევთ საშუალებას თქვენი რაღაცა თვისება, თქვენი ხასიათის თვისება, რომ აი ესე მოიქცეთ, აი რაღაცა სიტუაციიდან გიჭირთ გამოსვლა. ფაქტიურად აი ჩიხში ხართ. თქვენი ხასიათიდან გამომდინარე, თქვენ გიჭირთ ამ ჩიხიდან გამოსვლა. სხვა რომ ყოფილიყო თქვენს ადგილზე, ძალიან ადვილად გამოვიდოდა. ძალიან ადვილად, ისე რომ საერთოდ არც იფიქრებდა, მაგრამ თქვენ ძალიან გიჭირთ. თქვენს მორალურობასთან ერთად თქვენ ხართ რაღაც წარსულის, იცით რა არის? არ ვიცი ეს როგორი აღზრდილი ხართ თქვენ. შეიძლება ითქვას რაღაც თქვენს აღზრდაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით თქვენს მშობლებს, რა თქმა უნდა. არ ახართ ისე აღზრდილი, რომ აი ამ სიტუაციიდან შეძლოთ თქვენ ძალიან ისე უმტკივნეულოდ გამოსვლა, გესმით? თქვენმა მშობლებმა თქვენ სხვანაირად გაგზარდათ, უფრო მორალურად, უფრო წესიერად, უფრო კარგად, მაგრამ ნუ ხდება ყველაფერი, ეს არის ცხოვრება. თქვენ ისეთ ჩიხში მოიქცეთ, ისეთი ცხოვრება შეგექმნათ, როცა ადამიანს უჭირს გამოსვლა, გესმით? არ გაქვთ თქვენ აი ესეთი შორსხედვა, არ გაქვთ თქვენ ის გამოცდილება, ცხოვრებისეული გამოცდილება. ალბათ მშობლებსაც არ უჯერებდით, გესმით? და აი ახლა აღმოჩნდით ახლა ასეთ სიტუაციაში, როცა თქვენ უკვე გიჭირთ, მაგრამ გვერდით არავინ არ არის ისეთი, ვინც რაღაც აი ესეთ ჭკვიანურ რჩევას გეტყვით. თქვენ მოყვებათ აი ეს რაღაც წარსულის თქვენი აზრები, თქვენი მშობლების მხრიდან რაც მოგდით, აი ეს აზრები, რაც ჩაგიდეს გონებაში. აგრეთვე იცით რა არის? თქვენი წარსულით ცხოვრობთ. რატო? წარსულში ხართ თქვენ ჩარჩენილი, ჩემო კარგო. თქვენ თუ გაახელთ თვალებს ფართოდ და თუ დაინახავთ თუ რამდენად საინტერესოა ცხოვრება და რამდენად ცდება თქვენს წარსულს, გესმით? თქვენ რაღაც აი წარსულის ჩარჩოებში ხართ ისე მოქცეული და სულ ფიქრობთ აი ის მაშინ ისე მოხდა, ვაიმე აი მან რო გამიკეთა, მაშინ იმან რო ის მითხრა და მოკლედ აი ამ ფიქრების ორომტრიალში ხართ დღე და ღამე. რასაც აკეთებთ, ყოველთვის ფიქრობთ რაღაც აი წარსულზე, თუ ვინმე რამე რა გაგიკეთათ, სულ ამაზე ფიქრობთ. სიმამაცე. კი ბატონო, ძალიან კარგი. თქვენ უნდა გამოიჩინოთ სიმამაცე. აბა როგორ?
აქ ჩანს თქვენი, ესე იგი, ეს არის მთავარი არგანი და ეს ჩანს სიტუაცია, რომელიც გიხსნით თქვენ, აი ამ ჩიხიდან. გესმით? ამ ჩიხიდან გიხსნით, აი ეს თქვენი რისკი უნდა გარისკოთ. გესმით? უნდა გარისკოთ, თუ მინდათ რომ თავი გადაირჩინოთ. რა სიტუაციაც არ უნდა იყოს. მე ხლა კონკრეტულ ადამიანს კი არ ვუშლი ტაროს. თქვენ ხართ ძალიან ბევრი. ვიღაცაზე რეზონირდება. ვიღაცის სიტუაციასთან ახლოს იქნება ეს. ეს რასაც მე ვამბობ ახლა. და ის მიხვდება, რასაც ვამბობ. თქვენ უნდა გამოიჩინოთ სითამამე. უნდა გადაირჩინოთ თავის. მხოლოდ აი ამ ასეთი ნაბიჯებით თქვენ დააღწევთ თავს ჩიხს. გესმით? მხოლოდ ასეთი საშუალებით დააღწევთ თავს. აბა ვნახოთ თქვენი მორალურობა ახლა, ამის გზას გავაგრძელებ ახლა, ამის ხაზს. თქვენი მორალურობა სადამდე მიგიყვანთ? კი ბატონო, ეს განა ცუდი კი არ არის მორალი, ეს ადამიანობა, ადამიანის სახის შენარჩუნება. და თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ აი ეს განსაცდელი, რაშიც იმყოფებით თქვენ ახლა, ხო? თქვენ რამდენიმე საფეხურით მაღლა ახვალ სულიერების დონეზე, მენტალურ დონეზე განვითარდებით. წარსულზე ჩაბღა უჭება, აბა ვნახოთ, წარსულზე ჩაბღა უჭება. აი ჩემო კარგო, ნახეთ, როგორი გაზრდილი ხართ. თქვენ ყოველთვის გეუბნებოდნენ, რომ იყავით ცხვარი ცხრების გუნდში, ასე ვთქვათ, ფარაში, ცხრის ფარაში, მაგრამ თქვენ ცხვარი არ ყოფილხართ. სანამ ერთხელაც ვიღაც არ გამოჩნდა და არ ჩაგახედათ თქვენ წყლის გუბეში და არ დაგანახათ თქვენი ნამდვილი სახე, თქვენ არ ხართ ცხვარი. თქვენ ხართ დამოუკიდებელი პიროვნება, რომელიც მიუძღვის თავის ცხოვრებას, რომელიც ცხოვრობს თავისი ცხოვრებით, თავის ინტერესებით. და თუ თქვენ რამე გაგიჭირდათ ცხოვრებაში, ეს მხოლოდ თქვენი აღზრდის ბრალია და ეს მხოლოდ იმ ადამიანების ბრალია, ვის გარემოცვაშიც იზრდებოდით და ვისი დარიგებითაც იზრდებოდით. როცა თქვენ, როცა ლომს ეუბნები, რომ შენ ხარ ცხვარი და ჭკვიანად იყავი, არ გამოვარ ამაზე. ლომი ლომია, ჩემო კარგო, და ცხვარი ცხვარია, სხვადასხვა ბუნებაა. ამიტომ თქვენ მოქმედებთ ისე, როგორც განსხვავებული და არაცხვარი. მოდით რას მოგიტანთ აი ეს განსხვავებულობა თქვენ. მე ხედველობაში მაქვს რა იცით, რომ ყველას გვაქვს ჩვენი ცხოვრება, ხო? ყველა ერთნაირად ხომ არ ვცხოვრობთ დაშტამპული. თქვენ თქვენი ცხოვრება გაქვთ. იმათ იმ თავისებური ცხოვრება. რას მოგიტანთ აი ეს თქვენი პიროვნული თავისუფლება? პიროვნული თავისუფლება თქვენ მოგიტანთ მართლაც ჭეშმარიტ თავისუფლებას. თქვენ უნდა განთავისუფლდეთ აი ამ წარსულის ჩარჩოებიდან, განთავისუფლდებით ამ მორალურობისგან, რომელიც აი ბორკილებივით გადევთ თქვენ, გესმით? ბორკილებივით, ეს აღზრდა, ის რაღაც აი ესეთი ჩარჩოებში ხართ მოქცეული, კიდე მშობლების ის მოყვებად, კიდე რაღაცა ესეთი ტირანული არა, მაგრამ აი ის რაღაცა სტილი, აი ესეთი სტილით აღზრდა. Ну, рагаца ситуациис зэгавлена იგრძნობა თქვენზე. А, თქვენ უნდა იპოვნოთ თქვენს თავში თქვენი ადგილი, გესმით? და აი უნდა იმოგოთ, გულს უნდა მიყვეთ გულის ნებას მიყევით. თქვენ არ ხართ ცხვარი, მინდა გითხრათ, არ ხართ აი ის ბრბო, რომელიც massa, გესმით? თქვენ ხართ გამორჩეული ადამიანი, რომელმაც თავის ცხოვრებაში თქვა, რომ აი ეს მე ვარ და მე მაქვს ჩემი ცხოვრება. როგორიც არის ის, არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის ჩემი ცხოვრება. მორჩა, თქვენ აირჩიეთ ეს გზა. აი ჩემო კარგო, თქვენი გაბედული ნაბიჯები ჩანს აქ. თქვენი გაბედული ნაბიჯები და აბა რას მოგიტანთ აი ეს გაბედული ნაბიჯები? გაბედული ნაბიჯები. ეს არის ტრანსფორმაცია, ეს არის მთავარი არკანი თქვენ ცხოვრებაში. ეს მე რამდენია მთავარი არკანია? აჰა, მესამე მთავარი არკანი. თქვენ ცხოვრებაში ნამდვილად
გარდამავალი პერიოდია. ტრანსფორმაცია ხდება თქვენი. აი ამ რაღაცა განსაცდელზე, რა განსაცდელში თქვენ ახლა იმყოფებით? აი ეს დამძიმებული, ეს დაფიქრებული, რომ არ იცით როგორ გამოხვიდეთ აი ამ ჩიხიდან, აი ამ სიტუაციიდან. ეს არის ერთგვარი ნახტომი იქნება, ტრანსფორმაცია თქვენი სულიერი განვითარების მენტალურ დონეზე. თქვენ რაღაცას დაინახავთ აი ამ სიტუაციიდან. იცით როგორ დაინახავთ, რომ აი აგეხილებათ თვალები, აი თითქოს რაღაც აქამდე იყავით ბნელი სათვალეებით. თქვენ ამ სათვალებს მოიხსნით და დაინახავთ სინამდვილეში ვინ არის, ის სიტუაცია, რა სიტუაცია, სადაც თქვენ იმყოფებით. დაინახავთ ამას ყველაფერს და ეს იცით რა ბედნიერებაა. ზოგი ისე გარდაიცვლება, რომ აზრზე არ არის რა ხდება მის თავს და საერთოდ ვერც ვითარდებიან, გესმით, სულიერად ვერ ვითარდებიან. ესე პრიმიტიულად დაიბადებიან, გარდაიცვლებიან პრიმიტიულად. არ უნდათ მათა აზროვნებას გაურბიან. მათ არ უნდათ საკუთარი თავის შეცნობა, გაურბიან ამას. არ სწავლობენ საკუთარ თავს. ისინი მოდიან აი ჩარჩოებით, რა ჩარჩოებზედაც მე თქვენ გელაპარაკეთ. ეს არის წარსულის ჩარჩო და აი ამისი გეშინოდეთ. არ უნდა ჩარჩეთ ხალხო. წარსულიდან გამოდით, წარსულიდან და თქვით ყოველთვის თქვენი მე. თქვენს გულს მიყევით. გული საითაც წაგიყვანთ, აი მგზით იარეთ. და რა თქმა უნდა, გონება. ტრანსფორმაცია თქვენს ცხოვრებაში. ეს არის ერთგვარი განთავისუფლება, ეს არის ერთგვარი გამოღვიძება. გამოღვიძება იმ ხანგრძლივი ძილბურანიდან, რაშიც იმყოფებით თქვენ. ხომ გესმით? ეს არის ფაქტიურად, აი ნახეთ, დააკვირდით ლოტოსის ყვავილზე ზის ადამიანი. და აი აქ აი ეს ძინარი ადამიანი, რომელიც აი აღდგება, შეიძლება იყოს სიკვდილით, კვდრეთით აღდგომა. ადამიანი რომ რაღაცა ჩავარდება რაღაც სიტუაციაში, ძალიან მტკივნეული სიტუაცია როა და მე რაღაცა ფენიქსივით რო აღდგება. აი ისეთი სიტუაცია გაქვთ თქვენ ეხლა, აი ამ პერიოდში. და ნახოთ თქვენი მომავალი, აი ამის მერე, ამის გაგრძელება ვნახოთ. თქვენი მეამბოხესული, რა თქმა უნდა, სხვანაირად არ შეიძლებოდა. თქვენი მეამბოხესული, როცა აქ ამოვიდა ლომი ცხრის ფარაში, რაღაცა უნდა მიკვირდეს, რომ მეამბოხესული ამოვიდა აქ. მეამბოხე ადამიანი თქვენ ხართ ეს. მეამბოხე ადამიანი, რომელიც ბორკილებს წვეთს და მოქმედებს ისე თავის ნებაზე და მას უჭირავს ხელში ცეცხლი. ცეცხლი არის ესეთი ენერგია, რომელიც ყველანაირ ბნელ ენერგიას წვავს და ანადგურებს. აქ მე მგონი ხედავთ, რომ ფრთები აქვს, ხო? ფრთები. აი შეგესხმებათ ისეთი თავისუფლების ფრთები, ისეთ თავისუფლებას იგრძნობთ. თქვენ უნდა გამოიჩინოთ თქვენი მკაცრი, აი საკუთარი მე უნდა დაამკვიდროთ. აი ამ სიტუაციაში უნდა თქვათ, რომ ეს მე ვარ და დაიხიეთ უკან. გესმით? უთხარით სხვებს, რომ დაიხიეთ ჩემგან უკან, ეს მე ვარ. მე მოვდივარ, მე ვარ ამ სიტუაციაში წამყვანი, მე ვარ მთავარი. როგორ მელაპარაკებით? იმიტომ რომ თქვენ ლომი ხართ, გესმით? თქვენ ლომი ხართ, არ ხართ ცხვარი, რომელსაც წლების მანძილზე გიმტკიცებდნენ ადამიანები, რომ გაჩუმდი, ხმა არ მოიღო. ხმა არ მოიღო, შენ არაფერი არ ხარ. შენ ის უნდა გააკეთო. შენ სხვანაირად არ შეგიძლია. შეგიძლიათ ჩემო კარგო. ბევრი რამე შეგიძლიათ. თქვენ უფრო მეტი რამე შეგიძლიათ, ვიდრე თვითონ იმათ, ვინც ამას გეუნებოდნენ. შემდეგ ნახოთ, ესე იგი, ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა, როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში? Ну, აქ ამოვიდა იმის პარალელურად, რომ ესე იგი განвихილეთ თქვენი პიროვნება, რომ თქვენ ხართ ძლიერი პიროვნება, რომ თქვენ უნდა გადადგათ თამამად ნაბიჯები და რომ თუ ვთქვათ ვინმე შემოგეპასუხებათ ან შემოგეწინააღმდეგებათ, დაუტყით მაგიდაზე ხელი, რომ შენ ვინ გონი ვარ მე და აგრძნობინოთ, რომ თქვენ ხართ პიროვნება, რომ თქვენ ხართ ძლიერი ადამიანი და რომ ის აღარ ხართ, რომელიც ეგონით მათ, გესმით?
აქ ჩანს თქვენი ბუნება ძალიან ისეთი ლმობიერი, ლმობიერი, როგორც თქვენ ადამიანები გიცნობდნენ. თურმე ვენესუელა იცით რა არის, დოზირებულად ლმობიერი უნდა იყოთ, როგორ არა და ადამიანური უნდა იყოთ, მაგრამ ცოტა ხანდახან ბრწყალებიც უნდა გამოაჩინოთ და ბრწყალებიც უნდა აჩვენოთ ხალხს, რომ რაღაცა შეგიძლიათ თქვენ და საკუთარი თავის დაცვა შეგიძლიათ. სხვანაირად არ გამოდის ცხოვრება. არ გამოდის სხვანაირად სამწუხაროდ. შემდეგ, ესე იგი, აქ ჩანს თქვენი კომპრომისი. კი ბატონო, დავტოვოთ მოდი კომპრომისი. კომპრომისი ყოველთვის ადამიანური თვისება და ყოველთვის კარგი ტონი ადამიანურობის, ხო? აი აქ ჩანს გულის ენერგეტიკული არხის ფერი, რომ თქვენ თქვენი პიროვნება, თქვენი ადამიანურობა ჩანს აქედან. და ამ ტრანსფორმაციასთან ერთად ჩანს თქვენი რა ჩანს იცით, რომ თქვენ შეგიძლიათ მიუხედავად ყველაფრისა, როგორც გექცევიან თქვენ ადამიანები, თქვენ მაინც ადამიანურად ექცევით მათგესმით და მაინც შეგიძლიათ ხელის გაწოდება, დახმარების ხელის გაწოდება, მიუხედავად იმისა, როგორც იქცევიან ისინი. აბა რა შეეხება ამას, ნდობა, დგება დრო თქვენ ცხოვრებაში, როცა თავს აძლევთ უფლებას, რომ თქვათ, რომ აი მე შემიძლია დამოუკიდებლად ცხოვრება, რომ მე შემიძლია ამაზე გავიმართლო, მე შემიძლია ამაზე ვთქვა უარი, მე შემიძლია რომ იმას არ გავამარჯვებინო ჩემზე, გესმით? აი დგება თქვენს ეხლა არის ეს პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, უკვე ამოვიდა მერამდენე მთავარი არკანი. ესე იგი ნახეთ, 1 2 1 2 3 4 5 ხუთი მთავარი არკანი ამოდის. ხუთი მთავარი არკანი ამოვიდა. ნუ თქვენ აი გარღვევა ხდება, რაც ქონდათ, აი ჩაგროვილი, დაგროვილი, დაგუბებული, აი ეს როგორც ვულკანი, აი ისე ამოხეთქავთ თქვენ, აი ამ ბოღმა იქნება, წყენა იქნება თუ ცხოვრებისეული, რაც იქნება, ტანჯვა, საფიქრალი, ყველაფერი. აი ამას გადმოანთხევთ ერთ მშვენიერ დღეს და განთავისუფლდებით ამისგან. და ეს დრო არის ზუსტად, აი ახლა დამდგარი. ასე რომ შემოკარგო, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, რომ როცა გრძნობ, რომ ფსკერზე ხარ, როგორ უნდა ამოხვიდე, რას გირჩევთ და რო რას მიქვია ფსკერზე ხართ? არ უნდა დაუშვათ უბრალოდ, რომ თქვენ ფსკერზე იყოთ, გესმით? არ უნდა დაუშვათ, რომ სხვას მისცეთ უფლება, რომ ჩვენ დაგვიშვან ფსკერზე. არ უნდა მისცეთ უფლება ამისი. თქვენ უნდა შეგეძლოთ თქვენი თავის დაცვა, კბილებით, ბრჭყალებით თუნდაც, სიტყვით, ლოგიკით, ადამიანობით, ყველაფრით. ჩვენ სამყარო მოგვცა გონება, უნარები, ყნოსვა, მხედველობა, სმენა, ორი ხელი, ორი ფეხი, მთელი რიგი უნარები. რა კომპიუტერი, ეს კომპიუტერი ხალხო, ადამიანის ორგანიზმი არის უნიკალური, ისეთი თვისებები გვაქვს. სამყარომ ჩვენ მოგვანიჭა რაღაცა ძალიან მრავალფეროვანი თვისებები. გამოიყენეთ ეს. როგორ აძლევთ უფლებას, რომ ვინმე რაღაცა სიტუაციამ დაგიშვათ ფსკერზე? ამოიღეთ ხმა, იბრძოლეთ. აი ისე იბრძოლეთ, როგორც აი აქ არის. ისე იბრძოლეთ. გაწყვიტეთ ბორკილები. გაწყვიტეთ ბორკილები. შეისხით უხილავი ფრთები. და იბრძოლეთ საკუთარი თავის განთავისუფლებისთვის. აი კიდევ აქ ამოვიდა, აი ეს. ეს თქვენთვის ამოვიდა, თქვენთვის. ვიზედაც მე ვსაუბრობ ახლა. ეს არის ყვავილი, რომლის თესლი იყო მიწაში, ლოდებში. მომგესმით? მან მოინდომა და ამოვიდა. ამოვიდა იქცა ლამაზ ყვავილად. ეს თქვენ ხართ, თქვენი ცხოვრებაა ეს. თქვენ ყველაფერი ეს კარგი გელოდებათ წინ. უნდა მოინდომოთ. რჩევა ასეთია დაროსგან. აქ ჩანს თქვენი ცხოვრება. აი ესეთი იყო პასუხი, ჩემო კარგებო. ესეთი იყო პასუხი. ამ ასეთ თემაზე გაიშალა. ესე იგი, როცა გრძნობ, რომ ფსკერზე ხარ, როგორ უნდა ამოხვიდე, რას გირჩევთ და რა? ჩვენ განვიხილეთ თქვენი ფსკერიდან
ამოსვლის გეგმა, ასე ვთქვათ, შემოკარგებო, ეს არის გეგმა და ეს გეგმა უკვე, აი ეს პროგრამა, ასე ვთქვათ, ეს პროგრამა არის ჩართული უკვე თქვენთვის და ეს პროგრამა მუშაობს თქვენზე. გაითვალისწინეთ ეს რჩევები და იმოქმედეთ. იმოქმედეთ, იმოქმედეთ. სულის ბოლო ამოსვლამდე უნდა ვიმოქმედოთ. თუნდაც ვფორთხავდეთ, მაინც უნდა ვიმოძრაოთ და მაინც უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ გადავრჩეთ. ეს არის ცოცხალი ორგანიზმის რიტუალი, აი ინტერესი რა, ცხოვრება კარგია, საინტერესოა, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ბევრი რაღაცები გვხვდება, ხო, მაგრამ მაინც საინტერესოა. რო ვხედავთ დილით ცას, ჩიტების ჟღურტული რო გვესმის, თუნდაც ქარის ხმა, ზუზუნი რო გვესმის, წვიმის ხმა, ჩვენ ეს ყველაფერი მოგწონს. გვიყვარს ადამიანები, ადამიანები ვართ. ამ დიდ სამყაროში ჩვენ ვართ მიკროსამყარო, ხალხო. მიკროსამყარო. ჩვენ ვართ ჩვენი თავის უფალი. ჩვენზეა დამოკიდებული, როგორ ვიქნებით, როგორ ვმართავთ ჩვენს ცხოვრებას, რა მიმართულებით მივექანებით და გონებით ვმართავთ ჩვენს თავს. ასე რომ გაითვალისწინეთ ეს რჩევები, შემოკარგებო, გაითვალისწინეთ და შეგიძლიათ, რა ვიცი, დასკრინოთ, აქედან შემიძლია აი ძირითადი არკანები, ეს ტრანსფორმაცია, მაგალითად, აი თქვენ გადაგარჩენთ ეს ტრანსფორმაცია, ეს არის აღდგენა, ფენიქსივით უნდა აღდგეთ თქვენ, აი ეს კიდევ, ეს არის ყვავილი, რომელიც ამოიფურჩქნა, რო იტყვიან, აი გადამშრალ, გადახრიოკებულ ქვებში ესმით. მას სიცოცხლე უყვარს და იმიტომ, სიცოცხლე უყვარს. მზე დაინახა და ამოვიდა. და ჩვენ რა გვემართება? ჩვენც უნდა გადავირჩინოთ თავი. აი ეს თქვენ ხართ. ეს თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც არის აი ამ რაღაცა სუსტ მორჩილ ცხრებს შორის. თქვენ ხართ გამორჩეული ადამიანი, თქვენი ცხოვრება თქვენ გეკუთვნით. არავით არის ფსკერი, არავით არის. აი თქვენ ნახეთ, ცოტა ხანში როგორ იგრძნობთ თავს. როგორ გაშლით ხელებს თავისუფლად და როგორი ბედნიერი იქნებით იმითი, რომ იგრძნობთ ამ თავისუფლებას და განდევნით ყველანაირ უარყოფით და ბალასტს თქვენგან. აი შემოკარგებო, მოკლედ აი ასეთია, თქვენ არ უნდა მისცეთ უფლება, არ უნდა მისცეთ უფლება დესტრუქციულ ძალებს, უნდა განდევნოთ თქვენგან და უნდა თქვათ აფირმაციები, რომელიც საუკეთესოდ მუშაობს. იმ დროს, როცა თქვენ თავს ეუბნებით, თქვენ თავს როცა ეუბნებით, რომ ფსკერზე ვარ, ეს უკვე არის მართლა ფსკერი. ამის საპირისპიროდ მე წარმატებული ვარ. მე ძლიერი ვარ, მე ლამაზი ვარ, მე მომხიბლავი ვარ, მე მოვწონ ვარ ადამიანებს, მე ვუყვარ ვარ ხალხს, გესმით? მე მეგობრული ვარ, მე მშვიდობიანი ვარ. ხომ შეიძლება არა, რომ აი რაღაცა პოზიტიური აფირმაციებით შევცვალოთ, აი ეს ჩვენი რაღაცა დამტკუნველი აზრები. იმის მაგივრად, რომ ვფიქრობ ჩვენ მაგალითად, რომ ფსკერზე ვარ, შევცვალოთ ფსკერზე კი არა, პირიქით. ვარ ტონუსში, ვარ ენერგიულად, ვარ წარმატებული. ყველაფერი გამომდის ხელიდან. ვარ კრეატიული. ახალ საქმეს ვიწყებ, ჩემი საქმე იქნება წარმატებული და ასე შემდეგ. გადახედეთ, დაგუგლეთ აფირმაცია როგორ მუშაობს. იმუშავეთ საკუთარ თავზე. ეს მხოლოდ თქვენ წაგადგებათ, ეს მხოლოდ თქვენ გამოგადგებათ. ძალიან ადვილია ჭაობში დაძირვა, ძალიან ადვილი. თავარია, რომ თქვენი თავი ამოიყვანოთ იქიდან და იყოთ ძალიან ისეთ პოზიტიურ და ტონუსში იყოთ, რომ შეძლოთ თქვენ ცხოვრება და წარმატებული ნაბიჯების გადადგმა. და არავის არ მისცეთ საშუალება, რომ აი შეგიშალოთ ხელი აი ამ ნაბიჯებში. დაუყვირეთ, დაუცაცხანეთ, უთხარეთ, როგორ ბედავ შენ, ჩამომეცალე გზიდან, ეს არის ჩემი გზა. ასე რომ შემოკარგებო, ეს იყო ჩემი რჩევა. Ну, რა თქმა უნდა, ახლა აგრესიას არ მოგიწოდებთ აგრესიისკენ, მაგრამ როცა საჭიროა,
კიდევ გემუნებთ, უნდა ამოიღოთ კიდევაც ხმა, უნდა დაიღრიალოთ კიდევაც, როგორც ლომი ისე, და უნდა გამოიჩინოთ კიდევაც ბრჭყალებიც. ეს უბრალოდ საჭიროა საკუთარი თავის გადარჩენისთვის. ასე რომ დიდი მადლობა ჩემო კარგებო. გამიგრძელდა ჩემი მონოლოგი, რისთვისაც ბოდიშს გიხდით. მაგრამ იცით რა არის, ეს ძალიან ბევრ ადამიანზე შემიმჩნევია, რომ ძალიან სუსტები არიან. და მათ ვურჩევ, რომ აი ესე მოიქცნენ, რომ უშველონ საკუთარ თავს. და დაიხსნან თავი ამ ჭაობისაგან და აი ამ სკერისგან. ყველას გვაქვს უფლება ჩვენი წილი ბედნიერებისთვის ვიბრძოლოთ. ყველას გვაქვს უფლება, რომ ვიყოთ ბედნიერები და წარმატებულები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, მოიწონეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო. მადლობთ, რომ მიყურეთ, მადლობთ, რომ მომისმინეთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მომავალ შეხვედრამდე. ღვთისმფარველობა ქონოდეთ.